Te mai picură pe... S-a interesat, a indenat, n-a indenat, mi-a zis, vihumre, ma gram, s-a indenat, s-a zis, uite, s-a probat, da, Humrova, i-a zis, o să mă gram, atlet, spela Adamias, tavisi si martle aps. Când gaut, când si martle. Cap tu, i-a ak, es, halki, uka, agarar, i-a zis, i-a zis, tavisi martle. Ca să gebia. Ca să gebia. Zalen s-a interesat. Ara, ești la tu, Zalit nu șemboi bun. O tare zalen s-a interesat și nici n-a gâcat, i-a mătat stau în cima lep țelă. Anu Hanna Hart, mi-a dat când zile, imediat figura lui Latkoada, ce se zice, avui cu magram. I se, ca să mă rog, cu asta, și el a dat, ce nici si martle, ihos, nakoebi, care gani factore mi s-a dat, ho? Tu ai rogopi, prop, ce e leba, e getiram. Ai tundat să-i mizgaro, disconfort e mat, țhela, țiva, da, me, ragața sucă te teclari leba, sau ai sari ese, ce e leba, toate salian, la maza ce puto, ca va formă, magram, tu, virața ce ms, și nagan arse, bas, da, ina haus, agmoa cens, rom, me, ase, vito, gamul, divar, la maza țitcuit, da, i se țarmoa ce în poziția, să vă absolut brat, obiectul ce aș mari de bas, robu bravo tu țhela, da, imi tot. Da, mi-a dat rotul, i se dispoziția da, vi ca o ce mi-a zis cu casul și ce mi-a dat da, ce mi-a zis cu agaran țhela. Anu, care gani factore? Tu ai rogopi, ca prandurat, bocmedeps, ciuens, egrețo de bul, am și-o trebuie și egrețo de bul, se mahleze. Bocmedeps, tu ara. Am dat un factor și ce despre la fel. Si ține pirobit atmagra. Mi se ca să vorbim cu scoala la fel, absolut urat mult mai des. Macioris, toată izgaremo, socialul garemo, nu mă știu cum copebi. Socialul garemo, ide, mi se tip hartem snebaro, cu la fel și des. Macioris politica se fac, nu arce un obis, ce în domnul perioadei, da, tu cerchi de arce un obis perioadei, da, bune grevioaro, eseți mocmedem, scoala pe ei mocmedem, să adăm iaze. Da, adăm iaze se samharos ahkma, subiecturia, tu stebim. Subiecturia tu ar adăm iaze mie samharos ahkma. Nu. Ai, magalitat, tu a dragat sasmeli, pirobit, a dragat sasmeli, a ho? Am sasmeli, stau și obiectura ta arsăbuli, ragaz, mahasia ta vlebi gacinia, fostoria. Da, ramdeni adam e nicua, ragaz, a tkoat, ragaz, uțho sa smeli roi po starmo i dgini. Da, ce rogau și îngeau, tu, colas, bă, cineva, ce înceni subiectori, dar mă ghi de bule, am sa smeli si mezoc, smoițone bazoc, ar moițone bazoc, ia se da ahasia te vzoc, ia se da ahasia te vzoc, nu. Obiectura sa smeli arsăbobs, tavisi, Ragaz Gabdoli, Mahasia Tablevi Gaacnia, tu mi-i chimiul analiz, Gavake Tept, Segi, chimiul analiz, Ikneba, Utkuari, Mecnerul, Dasknaro, S, Sasmeli, Šedgeba, Am Sasmeli, Formula, Mokletari, S, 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 Magram Gansta, Ikneba, Titori, Čotagani, Schoda, Svanae. Da, S, Schoda, Svanae, Gansta, nu el de Igive, Ragaz, să zicem, Schoda, Svanae, Šepa, Sebeb, Gavake Tept. Meore scriu, tu ari arsebe, subiecturi gansta. Mașina este obiectului realoba, ghi copila, ghi dara, sorry, atura mi meșle. Mitharit, am mihan, ho, mitharit, anara, ca da uri, ca zi, ce mă tăi. Ano, e tarmă, e tgine, tru, me aram condes, aia am sasmelis, ce meuli hedva, ce meuli subiecturi gansta. Ce n-ara condes, ce neuli, e zi, ghi copila, ghi dara. Ho, sorry, e se igi, ragamodis. Arsebops, ragaz, obiecturi sinambile, obiecturi realoba, ho, arsebops. Nu arsebops, ce cu arsebops? Rogur Descartes i-am băut, dar atunci când vă azi rămâne, e să-i ghi? Sorry.
ესე იგი, რადგან ჩვენ ვაზროვნებთ, ესე იგი ჩვენ ვარსებობთ. ეს რადგან ჩვენ ვარსებობთ, არსებობს რა კიდე? სამყარო, ხო? ანუ ესე იგი, ყოფიერება არსებობს თუ არ არსებობს? არსებობს. ყოფიერება ობიექტურად არსებულია თუ არ არის? ობიექტურად არსებულია. მაგრამ ეს ობიექტურად არსებული სამყარო, რომელიც არსებობს ობიექტურად, აი სამყაროს რაღაცა სხვათვალო უყურებდეს, ის დაინახავს ობიექტურად არსებულ რაღაცა რეალობას, რომელიც არსებობს ობიექტურად. მაგრამ ჩვენ ამ სამყაროში მყოფი ადამიანები, ჩვენ თითოეული ჩვენთაგან თავისებური ხედვა აქვს ამ სამყაროს. კიდევ მეორე, ეს არის ერთი მხრივ პრობლემა, იმიტომ რომ შეროშენებურად ხედავ და მე რო ჩემებურად ხედავ, აუ მეც დამცხახო იცი. ესე იგი ჩვენ შეიძლება ვიჩხუბოთ ამის გამო. აი ეს არის პოლიტიკა, მე კი არაფერი. ესენი ამბობენ, ესენი ჯობიანო, ისინი ამბობენ, ისინი ჯობიაო და არის პრობლემები. მაგრამ მეორე მხრივ. თუ არ გვექნება სუბიექტურად აღქმის უნარი ობიექტურად არსებულის, მაშინ ეს ობიექტურად არსებული გინდ ყოფილა და გინ არ ყოფილა. იმიტომ რომ შეიძლება არსებობდეს რაღაც ისეთი ობიექტურად, რომელსაც მე ვერ აღვიქვამ სუბიექტურად, მაშინ ის ჩემთვის არსებობს თუ არ არსებობს? აი მაგალითად დიდი დათვის თანავარსკვლავედში, ხო იცი, დიდი დათვის თანავარსკვლავედში დათი რა ყოფილა ვერ გავიდო, რო ყოვსა გავს, მაგრამ გავუშვა 4 ვარსკვლავია და კიდე 3, 7 ვარსკვლავია, ხო? ხო, 7-ია. ასტრონომიას არ დასწავლია. ესე იგი, დიდი დათვის თანავარსკვლავედი კიდე არსებობს პატარა დათვის თანავარსკვლავედიც, ხო? გაგასხვავდა მათ შორის ვიზუალურად. ერთი დიდია, მეორე პატარა. ერთი არაფერი გარეგნულად. დიდი დათვის თანავარსკვლავედში იქ რომელიღაც ამ ერთ-ერთი ვარსკვლავის გარშემო ბრუნავს რაღაცა მეტეორი. თქვათ, მეცნიერებამ დაამტკიცა, რომ ბრუნავს, ან რაღაც პლანეტა, არ ვიცი, ხა ბრუნავს თუ არ ბრუნავს, დაუშვა. თქვათ, ის ობიექტურად არსებობს, იქ მაღლა ბრუნავს. მე რა, ჩემთვის ის არ არსებობს, იმიტომ რომ მე მასთან არანდარი სუბიექტური, მასთან ერთობის, მასთან შეხების არანდარი სუბიექტური გამოცდილება არ მაქვს, ამიტომ ის გინ ყოფილა, გინ და რა. სწორია? არა. აი მაგალითად, ეხლა იყო კლავის პოლიტიკური ეს ნებათა ღელვა. აი სადღაც სოფლის ორგობაში წევს გოჭი. რა მნიშვნელობა აქვს ეხლა იმის ამ გოჭისათვის? ეს ობიექტურად არსებული პოლიტიკური ნებათა ღელვა არსებობს თუ არ არსებობს? არ მნიშვნელობა. არა, ნუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მისთვის სულ ერთია. ვინ იქნება ხელისუფლებაში მშვიდი ადამიანი და გაწონასწორებული თუ გადარეული და გაუწონასწორებელი? ასე შეჭამენ და ისე შეჭამენ ამ გოჭს. სულ ერთია ბიზნესი. ანუ შეიძლება არსებობდეს რაღაც, მართლა არსებობდეს, მაგრამ თუ მე მას სუბიექტურად ვერ აღვიქვალ, ის ჩემთვის არ არსებობს. გასაგებია, ხო? აი მაგალითად არსებობს ინფრაწითელი გამოსხივება. აქაც არსებობს, ის დარწმუნებული ვარ. აი აქ იქნება რატო ეს მიჭყიდინებს თვალებში და შემოწოხა. მაგრამ ის არ ჩანს ჩემთვის, ამიტომ ის ეხლა გინ არსებობდეს, გინ არ არსებობდეს. არსებობს რადიო ტალღები. ვინც ის რამდენი საინტერესო მუსიკა არის, ხო? მაგრამ ეხლა ჩვენთვის ამიშელობა აქვს ამას. ის გინ ყოფილა, გინ და რა, ჩვენ მისი აღქმის უნარი არ აქვს. ეხლა საითკენ უხვევთ? ა რა ქვია ჩვენ ლექცია, ჩვენ შეხვე ლექცია არ მოყვარს გასა. რა ქვია ჩვენ შეხვედრას? სიმართლე, ხო? თუ რა კიდე როგორ არის? ა? ხო, ნუ საკუთარი. ყველა თავის სიმართლე. სწორი ხარ. შენ ახლა მოხვედი? ახლა ნახევარსათი მაღაზია ლაპარაკო. სიმართლე. ესე იგი, ნახეთ, საითკენ მიმხავს საუბარი? ჩვენ გვაქვს ეს პრეტენზია, ყოველთვის გვაქვს ეს პრეტენზია, რომ როგორ ბიჭო მე მართალი ვარ. ნესმის ეს პრეტენზია გვაქვს ჩვენ. მაგრამ სიმართლე რა არის, კაცმა რო თქვას? აი როგორ გამარტავდეს სიმართლეს? სიმართლე თითქმის იგივეა, რაც ჭეშმარიტება, ხო? რა არის ჭეშმარიტება, რა არის სიმართლე? ჩემის აზრით სიმართლე ჭეშმარიტება, ეს არის სინამდვილე. სწორია? კი. აბა ყოველ გვარ იქნება? არა, არის. ესე იგი, სიმართლე ჭეშმარიტება არის სინამდვილე, ობიექტურად არსებული სინამდვილე, ხო სწორია? ესე იგი,
როცა მემა პრეტენზია, რომ მე მართალი ვარ, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ობიექტურად არსებობს, მე აღვიქვავ რა სუბიექტურად, ზუსტად ისე აღვიქვავ, როგორიც ის არის, ეს ერთი და მეორე. მე მაქვს პრეტენზია, რომ ყველაფერს, რაც კი ობიექტურად არსებობს, ყველაფერს აღვიქვავ. ყველაფერს აღვიქვავ. აი მაგალითად ვიტყვი, რომ აი ეს ადამიანი დავახასიათ, ეს ადამიანი არის ასეთი და ასეთი, ეს მეუბნება არ არის ესე. როგორ კაცო? აი ეგრე არ გამბობა. მაშინ აქ გაგსვავშო, მე დავიჯდები და მოგისმენ. თუ გინდა ეს გავაკეთე. არა, არა. რა მოხდა ისე დაჟი ქე? ესე წარმოედგინეთ. მე ვიტყვი, რომ აი ეს ადამიანი არის ეს. შენ მეუბნები არა, ესეთი კი არა, ისეთია. როცა მე ვიწყებ მტკიცებას, რომ ეს ადამიანი ნამდვილად ასეთი და ასეთია, მე მაქვს პრეტენზია, რომ მასში რაც არ ჩანს და მასში რასაც ვერავინ ვერ ხედავს, მე მას ვხედავ. იმიტომ რომ ადამიანის სულს ვერავინ ვერ ხედავს. ადამიანის შინაგან სამყაროს დანახვა სიადვილი არ არის. შეუძლებელიც კი აკაც, მაგრამ თქვას იმდენად არის შესაძლებელი, რამდენადაც ადამიანი თვითონ გაჩვენებს, გაძლევს ამის საშუალებას. და მე მაქვს პრეტენზია, რომ მე ვხედავ იმას, რაც არ ჩანს და ის ობიექტურად არსებული სინამდვილე, რაც ადამიანის შიგნით არის, ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია, იმიტომ რომ მე ეს ჩემ გამოცდილების ფარგლებშია. ხედავ, ადამიანი როგორ შეიძლება ცდებოდეს, როცა ის ამბობს, ის დასკვნას აკეთებს ამა თუ იმ ადამიანზე, რომ ეს ადამიანი არის ასეთი და ასეთი. ეს ხება ყველაფერს აბსოლუტურად, მატერიალურ სამყაროს. ამიტომ არის, როცა არ უყვა, მეცნიერებამ დაადასტურა, რომ ეს არის ესე. რა თქმა უნდა, ჩვენ ვენდობთ მეცნიერებას, მაგრამ ვენდობთ არა აბსოლუტურად, არამედ გარკვეულ საზომში, იმიტომ რომ მეცნიერებაც ეს არის ადამიანების მიერ ობიექტურად რეალური სამყაროს სუბიექტური აღქმა, რომელიც ყოველთვის შეუძლებელია სხვანაირად, ყოველთვის შეიცავს ცდომილებას. ეგრე მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ მეცნიერები პირდაპირ ესეთ სიტყვები იყო, მეცნიერებამ დაადასტურა, რომ ერთი არ არის. ხო და მე ხთვის მოწყალები ხუმრობდა ხოლმე, ჯო მეცნიერება რომელია, მასალათა გამძლეობა, შეუძლია თუ არა დაადასტუროს, რომ ან ეკონომიკური მეცნიერებათა დოქტორი დაადასტურებს, რომ ერთი არის თუ არ არის, როგორ დაადასტურებს? მეცნიერია. ხო? ესე იგი, სიმართლეზე როცა ვსაუბრობთ, ყოველთვის გვაქვს პრობლემის წინაშე. ჩვენი სიმართლე, პირადი სიმართლე ყოველთვის არის სუბიექტური, იმიტომ რომ ის თუ სუბიექტური არ არის, მაშინ შენიც ვერ იქნება. აუცილებლად სუბიექტური უნდა იყოს. პრობლემა არის იმაში, რომ სუბიექტურა არის რა სუბიექტური ბახმა გარკვეული რეალობისა არ მქონდეს პრეტენზია. თან შეუვალი პრეტენზია, აი ქართულად კარგად, როგორ მე ვთქვი და მორჩა. შეუვალი პრეტენზია, რომ ჩემს მიერ ნათქვამი ეს სიტყვარი აბსოლუტური სიმართლე. იმიტომ რომ ეს სუბიექტურად აღვიქვავ, მე ამას და ის ადამიანი სხვანაირად აღვიქვავს. გახსოვთ, უფალი ამბობს მინაწერეში არავინ არ განიკითხოთ. ერთ-ერთი მოტივაცია თუ რატომ არის ეს ნათქვამი, სწორედ ეს არის, იმიტომ რომ განიკითხავ დიაგნოზსა. საჯულის როლში გამოდიხარ, მაგრამ არ იცი სინამდვილეში, ეს შენი აღქმა ესე. მე მგონი გასაგებია, ხო? ახლა მე ეს პატარა შესავალი გავაკეთე და ასევე პატარა თეზისებიც მოვიტანე. მე ვფიქრობ, ეს თეზისები დაგვეხმარება, რომ მაინც ცოტა ქრისტიანულად შევაფასოთ ეს ჩვენი თემა და მე უკვე არ ვეცდები რომ არ დაგღალოთ და მე ჩვენ გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. თანახმა ხარ? კი. აი ხა მე რაზეც ვისაუბრე, ეს შეიძლება ესე თქვათ გამოვხატოთ სიტყვათა წყვილში. სიმართლე და თავდაჯერებულობა, თავდაჯერებულობა და სიმართლე. ადამიანი, რომელიც არის მართალი, ის არის თავდაჯერებული, ხო? და სახარების კონტექსში მე მინდა ეს თავდაჯერებულობა და სიმართლე, ეს წყვილი წარმოვაჩინო როგორი კუთხით. ეხლა რამდენიმე ამონარიც რომ მოვიტან სახარებიდან, ეს არ ნიშნავს, რომ მარტო ეს ამონარიდი პასუხობს ამა თუ იმ თეზის. სახარებაში უამრავი ადგილი იქნება, სადაც ამა თუ იმ თეზის ის გამყარება შეიძლება წმინდა წერილის
თქვათ, ამათუიმ ამონარი დით, მაგრამ ამ შემთხვევაში თვითონ-თვითონს მოვიტა, რომ ახლა ჩვენ უსასრულოდ არ გავაგრძელებთ ჩემი მონოლოგი ამ შემთხვევაში. მე უწოდებ ესე პილატეს სიმართლე. პილატეს სიმართლე. აი ესეთი ამონარიდია იოანე სახარების, ეგ რატო სახარებიდან და არა თქვათ სხვა წიგნიდან, იმიტომ რომ ჯერ თუ გდელი ვარ. მეორე ესეთი მე ყოველთვის ვეცდები აქ როცა ბაქრო მოვდივარ ქრისტიანული პოზიციიდან შევაფასო ყველაფერი. ეხლა რაც მე აქამდე ვისაუბრე, ეს ქრისტიანული პოზიციიდან შეფასებული ხო არის? ა? წერა რაც ვისაუბრე აქამდე. იყო ქრისტიანული ვახსენე სახარება ქრისტე არ მიხსენებია. რომერთის არ მიხსენებია, გასმართო თქოს? ეს იყო ცნელობა ფილოსოფიური შეფასებისა იმისა, რასაც სიმართლე ქვია, თქვათ, ხო? ეხლა ქრისტიანულად უნდა შევაფასო. პილატეს სიმართლეს უწოდებ მე ამას და ამონარიდი ეს ჟღერს. ამისთვის შობილ ვარ, ქრისტე სიტყვებია. და ამისთვის მოვივლინე სოფლად, რათა ვწამო, ანუ რათა დავამოწმო ჭეშმარიტ. რატო ეუნება პილატეს ამ სიტყვებს ქრისტე? ეს კიდე ძალიან ღრმა თემა. ამაზე მე არ გავჩერდები, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს აი ეს ნიუანსი. იმიტომ ვარ მოვლინებული, რომ ჭეშმარიტება დავამოწმო. პილატესთვის ჭეშმარიტება იგივე სიმართლე ამ შემთხვევაში, ხო, ეს სინონიმებია. პილატესთვის საინტერესო თემა, რატო? თო პილატე ხო რომაელია. რომაელები ფილოსოფოსები არიან, მოგეხსენებათ. მათ უყვართ ფილოსოფიურ თემებზე, იმიტომ რომ რომაელები ახლოსა რომაული კულტურა, ბერძნული კულტურა, ესეთი კულტურა, სადაც ფილოსოფია დომინანტია კულტურაში. Ну, შეიძლება ითქვას, რომ დომინანტია, შეიძლება ხუროთმოძღვრება, თქვათ ქანდაკება, ну, რომის მაგალითზე სამართალი, თქვათ, ხო? მაგრამ ფილოსოფია პრინციპში სამართალშიც არის და სამხედროშიც არის და ესე იგი ხელოვნებაშიც არის. ასე რომ ფილოსოფია გარკვეულწილად ბერძნულ სინამდვილეში ფილოსოფია მიაღწია ადამიანური, აი ინტელექტუალური, ლოგიკური აზროვნების მწვერვალად შეიძლება ჩავთვალოთ, იმდენად მაღალ დონის არის ბერძნული ფილოსოფია. ამიტომ ეს საინტერესო თემაა და პილატე ამ თემაზე მოყვება და პასუხად პილატე ეუბნება, რა არის ჭეშმარიტება? და აი ხედავთ, რომ საცაა პილატესა და ქრისტეს შორის დიალოგი შედგება. მაგარია დიალოგი თუ შედგება, იმიტომ რომ წარმოგიდგენიათ, პილატესა და ქრისტეს შორის დიალოგი რო შემდგარიყო და პილატე რო გაქრისტიანებულიყო. ხო მაგარი იქნებოდა? ა? ძალიან მაგარი იქნებოდა რა. აი ძალიან მაგარი იქნებოდა პილატე რო გაქრისტიანებულიყო. მაგრამ ნუ არ მოხდა, მაგრამ რატო არ მოხდა? აი ნახეთ, კითხვა კი დასვა, იმარა რა არის ჭეშმარიტება? და ნახეთ როგორ წერია ლაკონურა წმინდა წერილში. და ვითარცა ეს თქვა, ყალად გამოვიდა. ანუ როგორც კი ეს თქვა გავიდა გარე. არ მოусმინა. დიალოგზე აღარ წავიდა. რა თქმა უნდა ეს შინაგანი ამბიციის თავდაჯერებულობის. ამიტომ თქვი, სიმართლე როცა არის დაფუძნებული თავდაჯერებულობაზე. პილატე თავდაჯერებული კაცია. მან იცის კარგად. ეს ადგილი, ეს ეპიზოდი გენიალურად აქვს გადაწყვეტილი ფილმში კინემატოგრაფიულად მელ გიბსონს. გახსოვთ ეს ადგილი მელ გიბსონის იმაში ქრისტეს ნებაში? მას ცოლი, ეს ადგილი არა, ამის მერე ცოლი რო ესაუბრება, კლავდია რო ესაუბრება და ისო რა ქვია, სიმახლეზე რო საუბრობს და ეს ჭურჭელი უჭირავს ღვინით, სავსე თუ წყლით და თითქოს იქას თითქოს ფიქრობს და იცი რა არისო სიმართლეო, კეისარი რომ მოკლედ ესე იგი ჩემსის დაღვრისო თუ რაღაც ესეც ამბობს რა. აი ეს არის, ანუ მისთვის ნახეთ რა საინტერესოა ფილმში, ესეა ნაჩვენები რომ რატო არ უსმენს ქრისტეს. მისთვის უცხოა სიმართლის ონტოლოგიური არის საწყისების ძიება. უცხოა მისთვის სიმართლე, აი ეს გრილია, ეს თბილია, ეს მაგი და ეს ეს სამყაროს ჩაკეტილი სიმართლეს ეძებს. ამას ხედავს, ამას აგიქვავს და არის თავდაჯერებული. აქედან ჩვენ შეიძლება დასკვნა გავაკეთოთ. იმიტომ ვერ შეიცნო პილატემ ქრისტე, რომ პილატეს აქვს სიმართლე და ამ სიმართლეში ის არის თავდაჯერებული. ამიტომ მისთვის შეუძლებელია
მოუსმინოს ნამდვილ ჭეშმარიტებას, აღიქვას ნამდვილი ჭეშმარიტი. შეუძლებელია უბრალოდ. Და კიდევ იმიტომ, რომ მისი სიმართლე არის მისი სიმართლის წყარო, მისი სიმართლის ობიექტი, აი ეს ობიექტი, რომელიც მის სიმართლეს კვებავს, არის ამ სამყაროში ჩაკეტილი, ამ სოფელში ჩაკეტილი. Კიდევ ერთი რამ არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრობლემა, რაც ადამიანებს გვაქვს სიმართლესთან დაკავშირებით, არის ის, რომ ამ ქვეყანაზე, ამ სამყაროში, გინახიათ ჩინური მონეტას რო ეძახიან, ჩინური ფილოსოფიის ერთ-ერთი ძირითადი სიმბოლოა. ეს არის ჩინური მონეტა, ესეთ სახელწოდება აქვს. წრე რო არის და იმ წრეს ჩახატული შავ-თეთრი ესეთი ინიანი, ხო? ეს არის ძალიან საინტერესო. რა თქმა უნდა, ჩვენ ქრისტიანები ამას არ ვიღებთ, როგორც სამყაროს, რატო არ ვიღებთ? იმიტომ რომ ჩინელისათვის ეს არის სამყარო ყოფიერების არსებობის ფორმა. ყოფიერების მოდელია. Და ჩვენთვის ყოფიერების მოდელი არ არის. ჩვენთვის შეიძლება თუ ჩვენ ამ მოდელს, ამ ინიანს მივიღებთ, ჩვენთვის ეს არის ამ სამყაროს მოდელი. არა ყოფიერების მოდელი. ყოფიერების საწყისი და თავად ყოფიერება ღმერთია, ხო, ყველაფერი დანარჩენი მისგან გამოდის. მაგრამ ამ სამყაროს მოდელად ჩვენ შეიძლება ეს აღვიქვათ გარკვეულად, ისიც ბოლომდე არა, იქ უამრავი ნიუანსი აღარ ჩაუღმავდები, იმიტომ რომ ამ სამყაროშიც ბოლომდე სინათლე იმარჯვებს მაინც, მაგრამ რომ მაინც პირობითად. ამიტომ ამ სამყაროში ყოველთვის არის, სადაც სიმართლეა, იქ არის უსამართლობა. სადაც სინათლეა, იქ არის სიბნელე. სადაც სიკეთეა, იქ არის ბოროტება. სადაც სიყვარულია, იქ არის სიძულვილი. სადაც არის წმენა, იქ არის ურწმუნება. ადამიანები მოდიან წმენით, ანთებულები ვიწყებენ ეკლესიურ ცხოვრებას, ერთხელაც მოვა დაღორებული, რომ ურწმუნობის ეჭები მაქვს ადამიანებს. თქვენ ხო ქონიათ ურწმუნობის ეჭები? ხო ქონიათ. აბა ვინმე არის, რომელსაც არ ქონია ურწმუნობის ეჭვი? თანფთების დაგვანახოს ეგრევე. არ არსებობს, მე მინდა განოგეშოთ უბრალოდ, ვისაც ურწმუნობის შემოტევები გაქვთ. არ არსებობს წმენა ურწმუნობის გარეშე. ეს როგორც სინათლე სიგნალის გარეშე, ამ ქვეყანაზე ვამბობ, ამ ქვეყანაზე. აი მაგალითად, ვინც ახალ დაქორწინებულები ხართ, ეხა 30 მე 30 წელი ცოლი მყავს, უკვე დავბერდი და გამოსtildeებას შევიძინა, მაგრამ ვინც ახალ დაქორწინებულია, აი ახალ, აი 2 წელი, 3 წელი, 1 წელი, 4 წელი, 5 წელი, აი ეს 10 წელი ახალია პრინციპში, კაცმარო თქვა. ვინც ნეოფიტია ოჯახში. ხანდახან ეშინიათ ხოლმე, რომ აი მე აღარ მოყვარვარ ქმარს, ან აღარ მოყვარვარ ამ პირიქით რაღაცას, ან მილს. სიყვარული არ არსებობს უსიყვარულობის გარეშე. ეს არის სულმუდამჭიდილი. სიყვარულს, რწმენას, სინათლეს, სიკეთეს ყველაფერს ჭირდება ბრძოლა, რომ შეინარჩუნო. გასაგებია, მო? ხო. ასე რომ, როცა ლაპარაკია სიმართლეზე და შენ გაკპრეტენზია საკუთარი სიმართლე, იცოდე, რომ იქვე რაღაცა პრობლემა აუცილებლად არის, შენში ამავე დროს არის უსამართლობა. როცა შენ სიმართლეს წარმოაჩენ როგორც აბსოლუტურ ნათელს და აბსოლუტურ ობიექტურ ჭეშმარიტებას. ესეა. ეხლა კიდე ერთი თეზისი მინდა წმინდა წერილის მიხედვით, რომელიც დაგვეხმარება, თქვა, აი საკუთარი სიმართლეს რამდენად უნდა დავეხმნოთ და ვენდოთ. შეიძლება ესე თქვა, ფარისევლების და მწიგნობრების სიმართლე. ვინ არიან ფარისევლები და ვინ არიან მწიგნობრები? ისტორიულად ვინ იყვნენ? ფარისევლები და მწიგნობრები ისტორიულად იყვნენ ადამიანები, რომლებიც ზედმიწევნით იცნობდნენ ჯულს, ანუ იმ კანონს, რითაც უნდა ეცხოვრა ისრაელს, რომლებიც ზედმიწევნით იცავდნენ და ინახავდნენ ტრადიციას, რომელსაც ჰქონდათ პრეტენზია და ობიექტურად ჰქონდათ ეს პრეტენზია, რომ მათ უყვარდათ სამშობლო, რომ განუხრელად იცავდნენ ზნეობრივ ნორმებს, იყვნენ პატიოსანი მოქალაქეები და ამავე დროს ჰქონდათ აქტიური რელიგიური ცხოვრება. და მრავალ ქველმოქმედებასაც სჩადიოდნენ. ანუ კარგი ადამიანები ყოფილან, ხო? ა პატრიოტები იყვნენ კიდე, არ დამავიწყდა. როგორ უნდა დაახასიათო ადამიანები, რომ შეაქო? ა? აი
გესმით? Რა კარგი ადამიანები ხო ციგნობები და ფარი, განათლებულები კიდე ხო, რომ ჩვენთან ხო საუცხლებელია განათლებულები. Ანუ ყოველ მხრივ კარგი ადამიანები იყვნენ ფარისეულები და ციგნობები. Კარგი ადამიანები. Მაგრამ ჩვენ დღეს ვიცით, რომ ფარისეულობა და ციგნობრობა ესეთი ტექნიკურ ტერმინად იქცა, ხო? რითაც ადამიანს შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენო. უშე ფარისეველო. ხო? ეს ვინ არის კაცო? ციგნობარია რეალობაში ეს ვინ არის კაცმა არის ეს. სინამდვილეში ეს იყო მაგარი ვიღაცა. აი, შე ფარისეველო როეთქვი ადამიანს დღეს. ეს რო ძველი იუდეველს მოესმინა, ამას თარგმნა ესე შეკეთილ სობილო, საუკეთესო, ღირსეულო ადამიანი. მაგრამ დღეს შეიძლება ეს ფორმა ფარისევო. ეხლა რატო? აი ნახეთ. ეხლა ქრისტეს სიტყვებია ეს მათემახარებლია. ხოლო გეტყვი თქვენ, მოციქულებს ეუბნება და ქრისტე რასაც ამბობს, ვინმეს როცა ეუბნება, კონკრეტულ ადამიანს რო ეუბნება, წმინდა წერილში იმიტომ კი არ წერია, რომ ეს ისტორიული ფაქტია და იმას ეუბნება. უბრალოდ ხოლო ისტორიული ფაქტია აღწერილი და იმას ეუბნება. წმინდა წერილში იმიტომ წერია, რომ ამით მე მეუბნება. ამიტომ როცა ჩვენ სახარებას ვკითხულობთ, ყოველთვის უნდა ვიკითხოთ აი ამ განწყობით, რომ რასაც ამბობს, ჩემთვის ამბობს. ქრისტე ეუბნება მოციქულებს და ამით მეუბნება მე, გეუბნება შე. ესეც სიტყვები. ხოლო გეტყვი თქვენ, უკეთუ არ აღემატოს სიმართლე თქვენი, უფრო ის მწიგნობართა და ფარისეველთა, ანუ თუ თქვენი სიმართლე არ იქნება აღმატებული ფარისეულებისა და მწიგნობრების სიმართლეზე, ვერ შეხვიდეთ სასუფეველსა ცათას. ახლა კითხვა მაქვს. ჯოს ადამიანები, ფარისეულები და მწიგნობრები, ნუ აი თუ რამე შეგიძლიათ ადამიანი დაახასიათოთ ქვეყანაში, ყველა დადებითად დაახასიათოთ, ყველა დახასიათება ეკუთვნით მათ. ყოველ მხრივ კეთილი ადამიანები არიან. მე უფრო რომ ვთქვა, რომ რა უნდა გავაკეთო ამაზე მეტი, ამაზე კეთილი ვიყო. ხო? კითხვა ჩდება. და უფალი ამბობს, უნდა აღემატებოდეს თქვენი სიმართლე მათ სიმართლეს. ხო საინტერესოა? ესე იგი, არსებობს სიმართლე, რომელსაც ზურგს უმაგრებს ჩვენი ადამიანური სამოქალაქო თვალსაზრისით თითქმის აბსოლუტური კეთილშობილება. გესმით, რას ვამბობ? აბსოლუტური კეთილშობილება სამოქალაქო თვალსაზრისით. კიდე მე კარგი მოქალაქე, პატრიოტი, ოჯახის ერთგული, ზნეობრივი, ქველმოქმედი, ესე იგი რელიგიური, განათლებული, ნუ ახლა მე როგორ დავახასიათო? აი ნახე რა უმაგრებს. სამშობლოსათვის თავცირავდნენ, კვდებოდნენ, უცხო ტომის აგრესიას არეგუებოდნენ. ბოლოს შეაკვდნენ რომაელებს და ისე შეაკვდნენ რომაელებს, რომ ისრაელის სახელმწიფო გააუქმდა 1950 წლამდე, 2000 წელი აღარ არსებობდა. გესმით? მეტი რა? აი უფალი ამბობს, თქვენი სიმართლე თუ არ აღემატება მათ სიმართლეს. და კითხვა მაქვს ყოლავ. ბიჭო, ესე იგი, თუ მე რამე კაი მგონია, ყველაფერი ამათქონათ და რაღა უნდა გავაკეთო ისეთი, რომ უფრო მართალი ვიყო, ვიდრე ისინი იყვნენ მართლი. ხო? ხედავთ, ქრისტეს სიმართლე სად აყავს? რა გაზომილებაში აყავს? ადამიანური თვალსაზრისით მაქსიმალური სიკეთე, მაქსიმალური კეთილშობილება და უფალი ამბობს, ეს არ არის საკმარისი შენ რომ შეხვიდე სასუფეველში. რაღაც სხვა რაღაცა მოითხოვება შენგან. ხედავ, როცა საუბარია ქრისტიანულ სიმართლეზე, ქრისტე ჩვენგან რა სიმართლეს ითხოვს? ითხოვს ისეთ სიმართლეს, რომელიც მიწიერი განზომილებების მიღმა. და როცა ადამიანს აქვს პრეტენზია, რომ მე მართალი ვარ და ეს იკვებება ამ ადამიანის კეთილშობილებით, თუნდაც ბოლომდე კეთილშობილებით, ეს არაფერს ნიშნავს ქრისტეს წინაშე. მე რა იქვე გამოჩნდება მეორე, შენ მე კეთილშობილია. მეტყვის, არა ბატონო, ისის თავის კეთილშობილებით იკვებება. რა ასას მეუბნობ ეგ არის და ორი ჯიუტი თხა ხო წარმოგიდგენიათ, მე რა ხდება ხო? ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან საფრთხილოა, ძალიან საშიში. რა გვდელი რო ხარ, ამის მეტი რა იცი? მოდის ძოლი და გავგანძ
წარებული გამძვინვარებული თავის ხმარზე და ჩემი ქმარი არის ეს და როგორ თვალები ამდის შუბლზე აქ ლაპარაკი უფრო ესეთი თქვენ ვარ ვიცნობ ამათ არცეც და ესე ხშირად თომა რაიონიდან ჩამოვა ვიღაცა და ტელევიზორში ნახა და წავალ мама თეოდორესთან გიჩიულებ ხო და ჩამოდის და სამართალს ეძებდა ესე იგი მოყვება და სხვათა შორის ესეთი რამე მოყოლია სხვა მოძღვრებსაც რო აი ესეთი რაღაცები ხდება და ქმარზე და თვალები აგივა შუბლზე უბრალოდ რა ვიტყვი ეს ურჩხული ამასო სახში ყავს სად დაიბადა და ამის აკითხო ადამიანია თუ რა ბრონტოზავრია შენი ქმარი რა რა არსება გამაგები და გული გაგისკდება უბრალოდ ნუ შეიძლება ძალმა მოყვას დედამთილზე დედამთილმა ძალზე მულმა ძალზე ძალმა მულო ხო აი როგორ ხდება ხოლმე რა ეს ოჯახური ბატალია ხო და გადის დრო და უცებ მოდის ქმარია და ქმარი მოდის, ვიღაც კაცი შემოდის, ადამიანი შემოდის, უფრო სწორედ რაღაც ესეთი წესიერი კაცი წყნარი და გაუბედული გული გამწარებული და ხა ეს თავის ცოლზე ყვება და უცებ აღმოჩნდება რომ ესენი ცოლქმარნი არიან და აღმოჩნდება რომ არც ერთი არ არის ბრონტოზავრი და ყველანი კარგებია, ორივენი კარგები არიან, მაგრამ ერთმანეთი ეჩვენება ბრონტოზავრებმა და იმიტომ რომ ორივე საათ თავისი შეუვალი სიმართლე რომელიც იკობება მათი აბსოლუტურად ობიექტური კეთილშობილებიდან საოცარი კეთილშობილი ადამიანები არიან და ხედავს თავის კეთილშობილებას ადამიანს და იქიდან გამომდინარე მართალია და უკავს მეორე კეთილშობილ ადამიანს რომელიც ეს არა მაგრამ ის თulis რო ის არის მოკლე ხო ხვდებით ის თქვენ ეს არის სერიოზული პრობლემა და ჩვენ ძალიან ხშირად ეხლა მე ხუმრობით ცოტა იუმორში გამომდის იუმორი თუ არა მე კახელი ვარ ცოტა რთულად გამომდის ხოლმე მაგრამ იუმორში უკვე თემა სერიოზულია და თუ ახლა სერიოზულად ვისაუბრეთ, ხო ვიტირებ კიდევაც. მაგრამ სინამდვილეში ეს სერიოზული პრობლემაა. იმიტომ რომ ოჯახური ბატალიები, ტრაგედიები ძალიან ხშირად უიშვიათესი გამონაკლისების გარდა, სწორედ საკუთარ სიმართლეზე არის აგებული და ეს კონფლიქტური სიტუაციები, რომელიც ოჯახის დანგრევამდე მიდის, აქედან გამომდინარე ხდება. იგივეა მე უკვე ფართო აი მაგრამ პარლამენტ ჩვენს გვინახავს გვიყურებს პოლიტიკოსები ერთმანეს როგორ ამუშავებენ სხვადასხვა ნაირად სხვადასხვა მიმართულებით ეს ყველაფერი ახედან ნაკვებია ადამიანი არის მართალი და როგორი მინდა უდგება წინ სიმართლეს ეს არის კიდევ ერთი დახასიათება საკუთარი სიმართლისა იქ იყო პილატეს სიმართლე ანუ თავდაჯერებულობა აკადემიდე ფარისევლებისა და წიგნობრების სიმართლე ეხლა ჩვენ ნახეთ ვისაუბრებთ პილატეს სიმართლეზე რომელიც არის ძალიან ცუდი რა იმიტომ რომ მას დიდი ინტერესი არ გამოუჩენია და იმიტომ რომ თავდაჯერებულია მანიცის რომ ესია და მაგრამ არის ფარისევლების სიმართლეც რომლებიც ასევე თავდაჯერებულები არიან მე მინდა დაგანახოთ ჯერ როგორ პლატფორმაზე დგან პილატე დგას რა პლატფორმაზე? პილატე არის რომაელი, რომაელი დიდგვაროვანი, აღზრდილი თავისუფალ მოქალაქედ, მას ასეთი ღირსებები განსაკუთრებულად ზრდიდნენ ვაჟებს რომაელები. აი თავისუფლების დიდი ხარისხით იზრდებოდა რომაელი დიდგვაროვანის ვაჟი. და ეს მის გამოხედვაში, რაღაც მანერაში ფირსოლს აქციებს ყველაფერში უნდა გამოვლენილიყო წესით ესე იყო და აქედან გამოდა ფილოსოფიური განათლება როგორც გითხარით და რომის მოქალაქის სტატუსი ესე ძალიან მაგარი რამეა აი პავლეს რო დასაჯეს და ყოილობრალოც ხათაშო არ გამოიძიეს იქ იყო პრობლემა და პავლე ეგონათ ვიღაცა დაიჭირეს გალახეს და პავლემ თქვა რომ და მე ის არა ქვია რომ მე გაიგეს რომ ვიღაცა მოთხა ეგენიო ეგო რომის მოქალაქეაო და ვინათ ანუ რომელი ჯარისკაცები რა და თავში თვალი წა ვაიმე რომის მოქალაქე გავლახერთო შეიძლება და უნდათ რომ გააპარონ ახლა ჩუმა და წადი თუ და პავლემ თქვა საწავალო როგორ რომის მოქალაქე ესე გავლახე მას ეს ადარიო ეს მითა წელი შეწერია ანუ რომის მოქალაქე სერიოზული სტატუსია, ძალიან სერიოზული სტატუსია. და პილატეს სიმართლე აქედან იკვებება. რითი რა პლატფორმაზე დგას ფარისეველი და მწიგნობარი? ფარისეველი და მწიგნობარი დგას სწორ რელიგიურ პლატფორმაზე. და მან იცის, რომ არსებობს ცოცხალი ღმერთი,
რომლის მსახურია ფარისეველი და წიგნობარი. Და შესაბამისად მისი სიმართლე არის შეუვალი სიმართლე, იმიტომ რომ ის ღმერთს ემსახურება. Ანუ მეორე ახეთ არის ესე იგი სამოქალაქო და ნუ წარმართული, რა თქმა უნდა, მაგრამ ის წარმართული რელიგია გარკვეულ როლს კი ასრულებდა, მაგრამ მეორე ხარისხოვანი იყო. მთავარი მაინც ეს მოქალაქეობრივი მხარე იყო. მოქალაქეობრივი სტატუსი, ღირსება და შესაბამისად მას დაფუძნებული სიმართლე, აი აქ რელიგიური სიმართლე. ქრისტესთან მიმართებაში ეს ორი სიმართლე ერთმანეთს დაუპირისპირდა. ხო საინტერესოა? ქრისტე განკაცებული ჭეშმარიტება, რომელმაც ადამიანური ბუნება შეიმოსა. აბსოლუტური სიმართლე, აბსოლუტური სიყვარული, აბსოლუტური კეთილშობილება, აბსოლუტური ყველაფერი, აბსოლუტური სიცოცხლე, ყველაფერი, ყველა ქრისტე ყველაფერი. მისგანი დამოკიდებულება. მოქალაქეობრივი, მოქალაქეობრივ პლატფორმაზე აღმოცენებული სიმართლე და რელიგიურ პლატფორმაზე აღმოცენებული სიმართლე. მithumetes აქ ლაპარაკია ისეთ რელიგიური, რომელიც თავისთავად როგორც რელიგია ჭეშმარიტება, ღვთის გამოცხადება, ღვთიმოცემული ჭეშმარიტება. ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მათი დაპირისპირება. ნახეთ. გახსოვთ ხო? ჯვარცმას ითხოვენ ისინი პილატესგან, ქრისტეს. ხო გახსოვთ ეს სიუჟეტი? ქომათ პილატე, რაი უკვე ვუყო იესუს, რომელსაც აქვია ქრისტე, თქვენს მას ყოველთა ჯვარს ეცვინ, ანუ ჯვარს აცვიო. ხოლო აი აქ არის საოცარი სიტყვები. ხოლო მთავარმა, ნუ პილატემ, ქომა და რაი ბოროტი უქმნიეს? ხოლო იგინი უმეტეს ღაღადებდა და იტყოდა ჯვარს ეცვინ. ნახეთ რა საოცარი რაღაცა ხდება. ორი სიმართლე, რელიგიური და მოქალაქეობრივი, უპირისპირდება ერთმანეთს ქრისტესთან მიმართებაში. და როცა რელიგიური სიმართლე ითხოვს ქრისტეს ჯვარცმას, პილატე ესე შობა, მე ხო ხელები დაიბანა, კაცო, მე თავი დამარებ თარაფის შუაში არა ვარო. თუმცა ეს თავის გამოძრომა იყო, მან თავის თანამდებობას, კარიერას შეწირა ეს უსინდისო საქციელი, მაგრამ მაინც პილატე ბიჭო, არაფერი ბოროტება არ გაუკეთებიდა, რატომ უნდა მოუთანდეს რომაელი ის პროკურორი, ბაბაკი არ დაიბადა პროკურორად, ის იყო ჯარისკაცი და ომობდა და ომებში და რაღაც ეს ხო რა გცხორებაა გავლილი, კაცის მოკლული ყავს და ბიჭო, არაფერი ბოროტება არ გაუკეთებიაო და რაი ბოროტი უქმნია? კითხვასო. რა საინტერესოა? აი რა რამდენი რამის ფიქრის საშუალებას გვაძლევს? აი ეს პატარა სიტყვა, ჯვარს ეცვი, ჯვარს აცვი, ამბობს რელიგიური სიმართლე. ხოლო მოქალაქეობრივი სიმართლე ამბობს, ბიჭო, არაფერი ბოროტება არ გაუკეთებია, რას ეჩით ამათან? ხო საინტერესოა? ჩვენ რელიგიურ ადამიანებს ვინც ვართ, ძალიან დაგვეშინოდეს, რომ ჩვენ არ აღმოჩნდეთ რელიგიური სიმართლის პლატფორმას. რელიგიური სიმართლე ძალიან ცუდი რაღაცა. მას ჯობია სამოქალაქო სიმართლე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რელიგიურმა სიმართლემ ქრისტე ჯვარს აცლა. ის რისთვისაც ეს რელიგია არსებობდა, აი ამ რელიგიამ, ამ რელიგიაზე აღმოცენებულმა, დაფუძნებულმა სიმართლემ მოკლა განხორციელებული სიმართლე. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ რელიგიურ ცხოვრებაში ვეხნება ჩვენი განსაკუთრებული მართლმადიდებლური სიმართლე, ჩვენ შეიძლება ქრისტე ჯერგულში მოვკლათ და მერე რეალობაში. ანუ ეს იმას ნიშნავს, კიდევ რომ დავაზუსტო, რომ თუ რელიგიურ ცხოვრებაში ცოცხალი ქრისტე ვერ ვიპოვე, ცოცხალი ქრისტე ვერ ვიპოვე, მთელი ჩემი რელიგიური ცხოვრება იმ პლატფორმად იქცევა, რომლიდანაც აღმოცენდება ქრისტეს მკვლელი სიმართლე. ამიტომაც გახდა ქრისტიანულ და თანამედროვე კულტურაში ფარისეულობა ტექნიკური ტერმინი, რომელიც ნიშნავს საშინელებას. მოკლედ, რელიგიური ადამიანებს ეს საშინელება ყველას ემუქრება, გვემუქრება, რომ ჩვენ არ გავხდეთ
ის პლატფორმა, რომელზეც აღმოცენდება რელიგიური სიმართლე. Ჩვენ დავიყოთ ის სისავსე, რომელიც ხედავს, კი არა აღმოცენდება, რომელიც ხედავს, რომელიც მეცაც ვიტყვი, რომელიც სისხორცეულად ნაწილია სიმართლის. Ანუ ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრება, როცა არსებობს მართლმადიდებლები, როცა ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრებით ცხოვრობს, ის რაღაც პლატფორმიდან კი არ ლაპარაკობს, თუნდაც რელიგიური პლატფორმიდან და სიმართლეს აფქვევს, არამედ ის თავად, ეს ადამიანი თავად არის ამ სიმართლის ორგანული ნაწილი. და ხედავს, აზროვნებს, ცხოვრობს, მეტყველებს, ისე როგორც ხედავდა, როგორც აზროვნებდა, როგორც მეტყველებდა თავად განხორციელებული სიმართლე, ანუ ქრისტე. აი ამაზე ლაპარაკობს. თუ თქვენი სიმართლე არ აღემატება ფარისევლებისა და მწიგნობრების სიმართლეს, ვერ შეხვალ სასუფეველში, იმიტომ რომ ეს აღმატებული სიმართლე, ეს არის თავად ცოცხალი სიმართლე ქრისტე. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ქრისტიანობა გვეუბნება, რომ შენ კი გაქვს პრეტენზია, რომ შენ ხედავ, მაგრამ არსებობს ობიექტურად არსებული სიმართლე, ღმერთი, რომელიც მოვიდა ადამიანად და შენ როცა ხდები მისი ორგანული ნაწილი, შენი სიმართლე და ღმერთის სიმართლე ერთდაიგივე ხდება. და მაშინ უკვე შენი სუბიექტური აღქმა და შენი სუბიექტური განცდა აბსოლუტურად ადეკვატურია და იდენტურია იმ ობიექტური სინამდვილისა, რომლის ხედვასაც შენ ახლა უკვე ახერხებ. იმიტომ რომ ეს ობიექტური სინამდვილე და შენ ერთდაიგივე ხარ. აი პავლე მოციქული ამბობს ესე: მე კი აღარა ვარ ცოცხალი, არამედ ჩემში ცოცხლობს იესო ქრისტე. ადამიანი ხდება ღვთის ტაძარი. ადამიანი ცხოვრობს ისე, როგორც ცხოვრობდა ქრისტე. ადამიანი აზროვნებს ისე, როგორც აზროვნებდა ქრისტე. ადამიანი ღვთი რო გარდაიცვლება, გარდაიცვლება ისე, როგორც გარდაიცვალა ქრისტე. შინაგან მდგომარეობას გეუბნები. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ვსაუბრობთ სიმართლეზე. ამიტომ ეს რელიგიური სიმართლე, რა თქმა უნდა, მოქალაქეობრივი სიმართლეს ვერ ხედავს. განაპილატილად კი ვერ დაინახა. იმანაც ზურგი შეაქცია. მაგრამ ის უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდა, ვიდრე რელიგიური სიმართლე. აი მაშია, მას უკუთ რაიბოროტი უქმნის. და ზოგიერთი თანამედროვე ღვთისმეტყველი ასე ამბობს, რომ თუ რელიგიური ცხოვრება სწორედ არ ვითარდება, ადამიანი რელიგიური ცხოვრებიდან გარკვეული დროის მერე ხდება უარესი, ვიდრე იყო მანამდე, სანამ რელიგიურ ცხოვრებას დაიწყებდა. იმიტომ რომ მასში ეს ფარისევლური სიმართლე იწყებს ბობოქრობას. მე ვარ ყველაფერი, აჰ, უყურე. შემომხედე. აი ეს არის პრობლემა. ამიტომ უდიდესი პასუხისგებლობა ჩვენზე, სასულიერო პირებზე. ვაი ჩვენ, თუ ჩვენ რელიგიურ ცხოვრებაში სწორგზას არ უჩვენებთ სამრევლოს, მრევლს. ვაი ჩვენ, თუ არასწორი გზის ჩვენებით დავაზიანებთ მრევლს. ძალიან ძიმე ექნება ჩვენი პასუხისგებლობა. იმიტომ რომ აი ხშირად გვითხოვს ხოლმე რელიგიური განათლება, საჭიროა რელიგიური განათლება. საქართველოში მით უმეტეს საჭიროა. იმიტომ აი ბაქო ჩეხოსლოვაკიაში საჭირო ნამდვილად არ არის. იმ გაგებით რომ არა რელიგიური განათლება ყველგან კარგია, მაგრამ ჩეხოსლოვაკია არის ათეისტური სახელმწიფო. თქვა ჩინეთი ესეთია, ხო? იქ თქვა ადამიანები ათეისტები არიან და ნუ ათეისტები არიან და ათეისტები, მაგრამ საქართველოში არ არიან თითქმის ათეისტები, არიან თეთრებზე ჩამოსათვლელი. საქართველოში არიან ყველა ადამიანი, რომ იბადება უკვე ლამის მდელია, ყველა რელიგიურია. ყველა ადამიანი, ესე იგი, აი სულ ხობა ხა ურთიერთობა მიწევს ადამიანებთან. ვერ წარმოიდგენთ ქართველები როგორი რელიგიურები არიან. უდიდესი უმრავლესობა, ახალგაზრდებიც, ასაკოვნებიც, ყველა. Ну, რავი, მოდა ეს თუ რა არის და რო საუბრას იწყებენ ბაიბურში რო არ არიან, თან რა ხდება ქრისტიანობაში. და ყველას პრეტენზია აქვს, რომ ეს ძალიან საშიში მდგომარეობა. და სამწუხაროდ მთავარი მოქმედი პირნი, როცა ეს ადამიანები რელიგიურობა აქვთ, მაგრამ სწორი რელიგიურობა არ აქვთ და ეს საშიშია, როგორც გაჩვენეთ, აი ამ საშიშროების ავტორები, უბრალოდ აი საშიში მდგომარეობის შემქმნელები ჩვენ გამოვდივართ, რომ
ჩვენ არ ვაჩვენებთ, არ ვაწვდით, სწორად რა არის ქრისტიანობა. ამიტომ ჩემი აზრით, რელიგიური განათლება არის აუცილებელი საქართველოში. ოღონდ, ოღონდ ისევი სწორი რელიგიური განათლება. ხშირად ვთქვათ ხოლმე, სკოლებში რატო არ ასწავლიან საქართველოს, ნუ ზოგან ასწავლიან, ზოგი მამაც დირექტორია, ვინც შეშარა დირექტორი არა, მაგრამ მე სასახა პასუხი ამაზე არ მაქვს. აი უცებ გამოაცხადონ, რომ ცუდი კი არ იქნება, რომ აი განათლების სამინისტრომ გამოაცხადა, რომ ხვალიდან ეკლესიას ეძლევა უფლება, რომ სკოლაში ბავშვებთან მიიტანოს საღვთო ჯული. გადასარევია, გადასარევია. მაგრამ იქნება კატასტროფა, თუ ეს ხვალიდანვე ყველა სკოლაში ამას განვახორციელებ. იმიტომ რომ ამას კადრები ჭირდება სერიოზულად. და ეს კადრები დრო იქ არა ჯანსაღად მიწოდებას, ჯობია საერთოდ არ მიაწოდო. ყველა სფეროში ესეა. გახსოვთ ეს ცნობილი ამბავი იყო, შეიძლება არის ეს საბჭოთა კავშირის დროს, სადღაც ციმბირის მიუვალდა სოფელში, ჩავიდა ერთი კაცი სამეგრელოდან. და ასავლიდა უცხო ენას, რა ენას არ ვიცი ახლა. ხო, იცით, ხო ეს ისტორია, იცით, ხო? და кайხანი ასავლიდა, ხოლმე ხელფასაც იღებდა, ხო? და მეორე გაარკვია. ხო, ნუ ანუ გესმით, ეს საშიშროება რეალურად არსებობს, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი შევიდეს სკოლაში და ქრისტიანობის გარდა ყველაფერი ასწავლოს. ქრისტიანობის სახელით, რა თქმა უნდა, და ეგონებათ, რომ აი მათ გაიარეს საღვთო ჯული. სინამდვილეში ეს იქნება რაღაც კატასტროფა. და ადამიანი მე ისე წარმოგიდგენ, რომ ის 10 წელი სკოლაში რომ მეგრულს ისწავლიდა, ხო, გამოდი ახლა მას ინგლისური ასწავლე სკოლაში და საუბარი რა. ხო, აი ესია, დაათარებს ბავშვი სკოლას და იგონია რომ ქრისტიანობა იცის და აზე არ არის ქრისტიანობაზე. ძალიან რთულია მე ეს გადაუტრიალო. მე არტიკლებს როგორ სწავდა მაგ ინტერესებს. ისა ქართველები რა მიჭერე, წარმოგიდგენიათ ეხა ის კაცი რა მაგარი მიჭერი კაცი იქნებოდა, ა? მეტაცო ცხალია. აუ რა მაგარი ვინმე იქნებოდა წარმოგიდგენია. ჯერ ამის მოფიქრება და მე ამის განხორციელება. რა საოცარი კაცი იქნებოდა. მაგარი ქართველები ვართ უნიკალური ხალხი. საოცარი ხალხი. კიდევ ერთი თეზი სიხარ დაიღალე. საინტერესოა, რითი იკვებება ჩვენი სიმართლე. ხო საინტერესოა. მე რა დაახლოებ ჩვენ თემასაც შევეხეთ, მაგრამ მე მინდა უცებ წმინდა წერილი და ნამონარიდი მოგაწოდოთ. ეს არის იოანე მოციქულის პირველი ეპისტოლე. წმინდა წერილიდან. რამე თუ ყოველივე სოფელს შინა, ანუ ამ სამყაროს ჩვენთან. ესე არს გულისტქმა ხორცთან. რა არის გულისტქმა ხორცთან? როცა ადამიანის ცხოვრების მიზანი არის ისიამოვნოს. გემოთ მოყარებას უწოდებენ სვანაერად ასკეტურ ლიტერატურაში. ცხოვრების მიზანი როცა არის ისიამოვნო, ეს არის გულისტქმა ხორცთან. ანუ ამ სოფელში ეს კანონი არსებობს. ადამიანები ამ კანონით ცხოვრობენ. რა არისო გაბატონებული? როგორ ცხოვრობს ადამიანი? გულისტქმა ხორცთან. ანუ ადამიანის მიზანია რაც შეიძლება კარგად ისიამოვნოს. მეორე გულისტქმაი თვალთაი. გულისხმაი თვალთაი არის იგივე ვერცხლის მოყარეობა, ანუ იგივე მომხვეჭელობა, ანუ იგივე ძალაუფლებისათვის ბრძოლა. როცა ვერძღები ძალაუფლებით და სიმდიდრით. ადამიანს რა განარამდენი ჭირდება, ხო, ძალაუფლება ის, მაგრამ აი, როცა ცხოვრების მიზანი ეს არის, ეს კანონი ასევე არსებობს სამყაროში და ამ კანონით არა თუ ცხოვრობთ, არამედ ამ კანონში ვიბადებით, ეს კანონი არის ჩვენში და ჩვენ ვართ ამ კანონში. გულისტქმაი ხორცთაი და თვალთაი და სილაღე ამა სოფლისა. სილაღე არის სიამაყე, პატივმოყვარეობა, პატივმოყვარეობა. როცა სულველი აპლოდისმენტებს, სულველი რომ აბა ჩემზე როგორ იყვია და რაღაცას გავაკეთებ და აჰა, ხო კარ, მარჯვენა ხელი რაღაცას აკეთებს. რა წერია, როგორ წერია? მარცხენარაო. ამის მიხედვით, რასაც აკეთებს მარჯვენა, მარცხენა ხელმაც უნდა იცოდეს, მარჯვენა ფეხმაც, მარცხენა ფეხმაც, თვალმაც, ყურმაც, ყველაფერმა უნდა იცოდეს. ყველაფერმა. აი ეს არის ამა სოფლის ცხოვრების არსებობის პრინციპი. რადგან ღმერთ დაცილებული სამყაროა ჩვენი სამყარო. აი ეს რაც მე ვთქვი, არის ის, რითაც იკვებება ჩვენი სიმართლე. ანუ როცა ჩვენ პოზიციას ვახმოვანებთ,
tu carga ceau picărdebi, agmoacien rom. Es poziția, gererti tu carga ga analize, șeleba în moment ce vera, mare mere ga analize, agmoacero, simartle ariho, da tu agmoacien ro, simartle, iho kidevați, ucna ora ga ca sipo. Ai tocat agmoacien ro, simartle, ia șele poziție. Tocat, te dam tiltan martale ca, aspocentian, sit cu asta, da. Dacă trebuie să arăți, nu mai am dau. Ar arăți de aptele ori, zalta, nu a spus în tenii martali, ar de gură, probabil, de aptele biscare de gură. Ho. Este egi, ahmu a cendro, tu îmi dați expoziția, si martile e os. Și în amas, cam gelebul, imito i sa vreo gați cops. Gad ați cops, și în gulist că mai e. Horstais, gulist că mai e. Tvaltais, da, și în spate, nu mă poare. Anu, როცა ჩვენ პოზიციას სიმართლის თვალსაზრისით ვახმოვანებ, ის სამწუხაროდ იკვებება აი ამ სამი ფესვიდან. Და ყოველთვის არის არაჯანსაღი, ყოველთვის არის მოწამლული, ყოველთვის შეიცავს შხამს. Არ შეუძლია ადამიანს ამ სამ ფესვიდან აღმოცენებული თვალებით, როცა იყურება სამყაროში და ამ სამი ფესვიდან აღმოცენებული სიმართლით რო აფასებს ყველაფერს და ამ სამი ფესვიდან აღმოცენებული არშინით რო ზომავს რომ აღმერთი იპოვოს, ანუ მან რომ ობიექტური ჭეშმარიტება იპოვოს. Შეუძლებელია ეს. აი ეს არის კიდევ ის მდგომარეობა რომ ამ ყველაფერზე მაღლა უნდა დადგე. Ანუ საკუთარი ტყავიდან ამოხტეს სიმართლე რო გითხრათ და საკუთარ ტყავში მოგულისხმობ არა მარტო ამას, არამედ თელსამყაროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რო გახსოვდეს, იმიტომ რომ pretenziei unde ceva multocot, dar ceva sigur își ulea dau în acord, iis realobar, așa că adamia nu va cuia, romelis, să ceva obar, să chakerili aia, am sam pesușida, am iis iki tavi supleba sunt am stilobri. Ma kide verti nu mai, erteti gamovli neba, magalitat, ro ratsudia roca, აი ამ ონარების სწორად არ ჩამიწერე, ანუ ისე პირად გეტყვით. Ერთ-ერთი გამოვლინება, როგორ აი ამ სოფლის აი ამ სამი ფესვიდან ერთ-ერთი საერთოდ, როცა ჩემი ცხოვრების მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი სიამოვნება მივიღო, რაც შეიძლება მეტი მოვიხვეჭო, ძალაუფლება თუ ფული და სულ პატივმოყვარეობის ხმა, ჩემი პატივმოყვარეობა სულ ხმაყოფილებას განიცდიდეს, როცა ჩემი ცხოვრების მიზანი არის ეს, ყოველთვის ჩემი სურვილები ამ მიმართულებით და ის რეალობა რომელიც მაქვს ყოველთვის ჩამორჩება. Ანუ მე მინდა ეს და ვარ აქ. აი ეს დისტანცია არასოდეს არ იქნება გადალახული ადამიანისაგან. Ну, არის გამონაკლისები, როცა გადაილახება. თქვა, აი დიქტატორების შემთხვევაში, რომ ჰიტლერმა გადალახა, თქვა, აქ ზოგიერთმა პრეზიდენტმა ჩვენთან გადალახა. Და მე როცა ამას კარგავენ, მე ადამიანები სკდებიან ნერვულობისაგან. Da, tu ადამიანმა ვერ გადალახა ეს გვარი და იმიტომ რომ რა არის რომ ჯერ ვერ გადალახავდეს ხო ნერვებს გიშლის და რომ გადალახავ აი გახდი თქვა გახდი სოფლიო პრეზიდენტი გახდი საქართველოს კი არა სოფლიო აი მე საქმე იმაშია რომ მადა ამ მიმართულებით კვლავ ხრჩება მადა ხრჩება და საჭმელი აღარ არის იმიტომ რომ ამაზე მეტი ძალაუფლება აღარ არსებობს რა უნდა ქნა და აი ადამიანი საშნელ ჯოჯოხეთი იწყება მე და მე იწყება მანიაკალური გამოვლინებები მანიაკალური, მაზოხისტური, სადისტური, იმიტომ რომ ესმის მაქსიმალური სიამოვნება ძალაუფლებიდან, სიმდიდრიდან, ყველაფერი შენია, სიამოვნებიდან, როგორც გინდა ის სიამოვნე, პატივმოყვარობიდან, ყველაფერი მიიღე, ამაზე მეტი შეულ აღარ არსებობს. Მაგრამ ეს მოთხოვნილება ისე უკაკ, რა უნდა ქნა. Დაიწყება ეს სადომაზოხისტური კატასტროფები. Ეს ძალიან საშიში მდგომარეობა. Ამიტომ ძალიან ბევრ დიქტატორს ემართებოდა ეს, რომ ემართებოდა რაღაც გადახრები, მე უკვე და საშნელებები. ესე. და უფრო უმრავლეს შემთხვევაში ადამიანი ამას ვერ აღწევს. ვერ აღწევს და აი ეს დიაპაზონი რა მინდა და რა მაქვს იწევს ჩემში ისეთი ვნების გაჩენას რომელსაც ქვია მრისხანება, გაღიზიანება. აი დააკვირდი, როცა თქვენ გაღიზიანებულები ხართ ხოლმე, როცა მრისხანებ, როცა ვიღაცას ესე ხართ, დააკვირდი რატოა, თქვენ გინდა ის და არ არ გახარა აქ და იქ რომ იხვიდო ვიღაცა ტიპი დგას ეს ხელს გიშლის. რაღაცით.
ragazzi de gishlis, an arsebobit, an khasiatit, an ragazzi de imit imit, tu es itsvebs shenshi ayam imas. Da tu veran ver nakhe, sheleba kvebis ola tsashi daitsqo. Anu es momenti arsebobs. Kartolebs აი წარმოგიდგინე ახლა მაგარად მიდიხარ და ვიღაცამ ვერ დაინახარო დროზე მუნთებ და ნუ რაღაც ვერ დაინახარო და ესე იგი რათხეში ვარდება ამოს ადამიანი გიპიპინებს გაგინებს ყველაფერს ესე იგი რომ იმიტომ რა რომ ერთი წამით დააგვიანებ ვერზე გადასვლა ხო ეს ხდება ხო ესეა ა მრისხანება და სიმართლე ანუ სიმართლე და აბოსი რა როგორი იგინება იცი ამოს ადამიანი ოხ და მართალი კაცის პოზიციდან იგინება იმიტომ რომ ერთი წამი ცოტა გვიან გავიდა იმ მართულები მართალი პოზიციდან ბობოქრობს ძალიან ხშირად გარდა ამისა არის ხოლმე ჩვენ ადამიანებთან ურთიერთობაში აი 100%-იანი ვიცი რომ მართალი ვარ აი შვილთან ურთიერთობაში შვილი 100%-იანი რაღაცას აშავებს პატარა და ბევრები არიგებს და როცა არიგებს, მე უკვე მე გამოვდივარ წყობიდან, ხმას უწევ და ჩემი გამოვლინებები სუფთა მრისხანებითია, ყვირილი ხმის აწევა, ну, გასაგებია მშობელია, აბროს უკვე დამარცხებულია ყველა შემთხვევაში, მაგრამ ნახე რა საინტერესოა, სიყვარულით ნაკვები, იმიტომ რომ შვილზე ზრუნავ. მართლა ობიექტურად აფასებ, შვილის მდგომარეობა სულ არასწორია. მაგრამ ნახე შემდეგი როგორია, ყვირი ხარ ჩხუბობ რაღაცა, მისხანე. ანუ როცა მართალი ხარ 100%-იანი და ამ სიმართლეს ვერ ახტო რომ იქიდან მისი თავისუფალი ნებელობა გეწინააღმდეგება. და ის თავისუფლება შენ რო არ გითმობს. მაშინ შენ გინდა რომ აგრესიით ის თავისუფლება მასში ჩაკლა. შეიძლება ჩაკლა, კი ბატონო. შეიძლება დაგიჯეროს, მაგრამ ამით ის ადამიანი უკეთესი არ ახდება. ამაში ასაკ. ადამიანი უკეთესი არ ხდება ამით. დაგიჯერებს, ისე გააკეთებს, როგორც შენ გინდა, ოღონ იმიტომ რომ შენი აგრესიით მისი თავისუფლება გადატეხი. ის ადამიანი მე შეგეტყვი უარესი გახდა. იმიტომ რომ ხვალე ის უფრო საშნელებას გააკეთებს. მაშინ შენ პირო, ანუ შენ მაშინ რაღაცა გაასწორე, მაგრამ ყველაზე მთავარი პიროვნება დააზიანე. ამიტომ ძალიან რთულია ადამიანებთან ურთიერთობა, როცა შენ მართლაც გინდა რომ დაეხმარო რომ მასწავლ გზაზე იაროს, მაგრამ ამავე დროს მის თავისუფლებას არ შეეხო. ეს არის უფაქიზესი ღერძი ადამიანის არსებაში, რომელიც შეხება არ შეიძლება, თუ შენ ადამიანი გიყვარს. აი მრისხანება და სიმართლე და აქ ამონ არის სამწუხარო არასწორად მოვიტანე და ამონ არის არის ესეთი რომ მრისხანება იაკობ მოციქულის ეპისტოლეზე აქ ჩამიწერია ისევ მათე მახარებლის წევარას ვთქვირო თქვენი სიმართლე თუ არ აღემატოსო. იაკობ მოციქული ესეთ რამეს ამბობს, რომ ვისაც სახარება ხო არა გაქვს შემთხვევით აქ. უფრო კარგად. ა თუმცა მეც მაქვს, მე სახარება თან დამაქვს სხვათა შორის, შეიძლება ეს არის ძალიან კარგი რაღაცა. სახარება უნდა ყოველთვის თან გქონდეთ. აბა ნახოთ, აი ნახეთ. აი გულის წყრომამა, კაცისამა, სიმართლე ღვთისა არაქმნის. ანუ შეუძლებელია რომ გულის წყრომით ანუ სიმრისხანებით ადამიანმა სიმართლე გააკეთოს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, აი სწორედ იმ კონტექსში, რომ ჩვენი დაცემული ბუნებიდან თუ არის ნაკვები სიმართლე, ის როგორც ეს სიმართლე არ არის. სინამდვილეში ის მხოლოდ ბუტაფორია სიმართლის. კიდევ ერთი რა, რაც თეზის სახით მინდა მოგაწოდოთ, ეს არის აი ადამიანებს შეიძლება თაქ ხოლმე ესეთი განცდა, რომ კი ბატონო ხო, მაგრამ თუ ნამდვილ სიმართლის ხარეზე ვიდექი და საფრთხო სიმართლე ვეძებე, ეს ხომ ამ ქვეყანაზე პრობლემებს შემიქმნის, თუ ამ ქვეყანაზე უნდა იმრისხანო კიდევაც, უნდა ცოტა იფარისეულო, ხან გაიძვერა უნდა იყო, ხან ლიქნელი უნდა იყო, ხან კუდი უნდა დააკიცინო, ხან ესე იგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ შენი თავი გამოავლინო არა როგორც ობიექტური სიმართლის მქონე, არამედ აბასოფლის სიმართლის მქონე, როგორც გაწყობს ის. წმინდა წერილი სხვა რამეს გეუბნება, აი ნახეთ
Nu ți-i dat zilele găune baro, pieri că tu și așa ați toți mărle gătine băi, să am scoare băsca gheole. Să facă tia, ce n-am as vândobi tu ar vândobi. Ai este tia amunare de amate măcar băta. Tcve nedze vădit pieri la tăsă supăvăsă, tii să să da si mărle să misă. Da, ese covel, ese covel și aici gulis clops, am să paru și ceras cu cildeva. Ese covel și şegedzinos tcve, nu tcve engar, să supăvăli si mărle zdiebas. Mocul baișilor, mohamerti, iți s-ar mohamerti mai iți s-ar tăiera cîrdeva, mas gazelent. Rătșu cum cîrdeva. Tăt cona tăcuni șromit gazelent. Magra mai, ce coviți tru șromit dar apeli araga cu smaint. Cum am materialul am as argulisclop. Anu, cîn ar im isrom cîn im tchorobis mizani cîneva sâhto simaclis zieba. Eș cîn am sopli uratanski arda guazara mers. Piri kitari. Mașin mohamerti ucașem xarezia. Da upali gheșmare. S-a interesat religiuri de creștinului simatle, rogor, cargat, șeileba, aidahe, u profesorul, tapiri spideba, ce am ce-o nahe, ho, religiuri simatle, tapilate simatle. Ca să o? E clar, religiuri de creștinului simatle, ideerti tapiri spideba. E sari Ioane Saharemi spirul elitavi. Nahe traceria, juli mosesgar moeța, holomadli da ce-aș mari teba, Criste Iesu ismiericna. Anu religiuri juli, ertia, holo, ceșmarite ba, promesa asta sahto energia mocueba. Mocemulia Christe saga. Es ertia adgilia, zalinian bevri adgilia, ca asta cu trebuie Paule Mociculi țările. Și s-a dat ce-am hedat, rogor upiris pire, Paule Mociculi, religiuri juli, simartles, ta Christe saga motanin ceșmarite bas, Christe saga motanin, Christe mier motanin madis. Tavad upali, pita pirabom, sa amasrom, adamene vi roblevi za religiuri cxoro vitaria daglilebi, eset i adamene vi zmoucodeb, čem tan modit, čem tan, pirovnul ertobaš, imetken gangi sveneb. Da tu adamiani religiuri cxoro vit cxorobs, da Kriste, stan pirovnul ertobaraps, upali mas eunebaro, miuhedavati misaro, šem titko su, čem sakal saksanebdi da, čem cinaše cxorobdi, kvala ces sasrulebdi, mešen getuilo, argicnob, argicnob. Anu, creștinoba, ce am tăvazos, mertam pironul urtiertobas, dar religiuri simartele. Deci, juli de anah moțene buli. Arari garantia, roșem creștes gaițnu. Într-o religiuri cesi, da juli, arăți ara mizani, ara medem holodam, holod sașu aleba. Este scoasobes. Talian s-a interesua simartele, da, tavi supleba. Mi doro, tu simartele, me tavi supleba, armo mitana. Tavi supleba zgarașe, bednieri veravar. Dar nu vid geniat, mes simartlis poziția ze vid geda, viho ubeduri. Ho, dacă ți-ar are care hamușe, ba, escați, simartlis atui zibuz, escați, simartlis atui zmoguda, escați, martalia, da, tanga e gor, ho, magra ubeduri iho. Ai ilie ce au ceva, ze simartlis atui scorul, da? Ha? Scorul, da. Simartlis atui zmoguda? Ubeduri, ai ilie ce au ceva. Ubeduri, ho. Ai roța, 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 s-a cutat și filobili gazetitski, se zruc s-a accept, roța, s-a zucat de iubam, mă izul la parc, roța, s-a stricnit lot gaime, ubeduri, mai în țara, Ilia, ho? Ubeduri, ai bărbi ce aș fi lui, da, comuniste bine, mere romoviden, ara, comuniste bine, ara, comuniste bine, mere ikune. Is menșevike bine, romle bine, moviden, mere heli suplebaș. Ubeduri, ai bine, sini ikune. Ilia, ara, to-i, mere naro mocăles, mere naro tanges, tangiulia, ai, ubeduri, ara. Ți-mi da, Gheorghe, ubeduri, ara. Tanjulia are, ho? Bizina ce-o locașului, ubeduria. Tanjulia. Magramara are ubeduria. Găsmit, esari, zalea, miștolomani, ro. Martalia Adamiani, arșele bai os ubeduria. Și s-a bavisat, Martalia Adamiani, tavi suplele unda e os. Imitoro, tavi suplele bari, auțile beli piroba, isu ubedure bi are. Tu tavi suplele arahar, camuriți hulia e obednie. Dai, rugur ca și ea, dacă ai am tezi să crasa să mi-a tachin, așa o mau de bi, mă gram, sahare ba mazgoat, zalia grmaris, este tezi, si zalia grmaris, zalia sa picrelia, ce sa grma webelia, ca zalia nici nu lovani. Ai nahe, rațaria Ioane Sahare bași. Criste si trebuie, sunt ceșmari, ia nu șei mesele ceșmari te manu si mahle, dar ceșmari te ba man, gangan tau isuplest. Ai lăsat ce urmeze, tau isuplebas, mi da țările guiobuneba, rog, ceșmarite, bisanu simartli șemețne bisgareșe, tau isupleba ararse. Roța, adamiani picrops rom, schoveluri instincte, viuna daic ma copilos, da, amitis tau isupali hdeba, ar tuili. Mitro, adamiani arar schoveli.
არ არის ცხოველი ადამიანი. როგორც ადამიანი, თქვა ტიპიკებს რა შიშველი ფიზიოლოგიით იცხოვრებს. ან ადამიანი სრულად მიეცემა თავის პატიო მოყარეულ და ამ პარტამულ განცდებს, ანუ დემონურ სულის კეთებას, ამ პირუტყვს. იმიტომ როგორ მე როგორ მინდა ისე ვიქცევი, ხო? ვერ იქნება. თავისუფალი, იმიტომ რომ თავისუფლება მხოლოდ ჭეშმარიტებაშია და ჭეშმარიტება გვათავისუფლებს. ამას ამბობს ქრისტე. Და ბოლო თეზისი, რითაც ვამთავრებ, რამდენიმე ამონარიდით ჩვენ თვით რომ სადაც ესე იგი სინათლე და სიბნელე, ხო? სიკეთე და ბოროტება, სიყვარული და უსიყვარულობა, რწმენა და უწმუნოება, სიმართლე და უსამართლობა, ხო? და ასევე ჩვენ შეიძლება ვთქვათ უკვე ამ დაპირისპირების ანტინომიურ წყვილად, ასევე ამ ანტინომიური წყვილის გაგრძელებად მოვიაზროთ ქრისტე და დაცემული ადამიანი, ქრისტე როგორც გააღრთობილი ადამიანი, იმიტომ რომ ქრისტე ღმერთია და პლუს ადამიანიც ერთ პიროვნებაში, ერთ სუბიექტში და ადამიანი როგორც დაცემული ადამიანი. ძალიან მნიშვნელოვანია მათი დაპირისპირება, იმიტომ რომ როცა საუბარია იმ სიმართლეზე, რომელიც ფარისევლებისა და წიგნობრების სიმართლეს, ანუ ადამიანური მაქსიმალური სიკეთე სიმართლეს უნდა აღემატოს, საუბარია როგორც სიმართლეზე, როცა ადამიანი თავის რეალიზებას ახდენს როგორც ღმერთი. ღმერთი მოვიდა ადამიანად და ღმერთმა თავის რეალიზება მოახდინა როგორც ადამიანმა. და ჩვენ გვევალება ქრისტიანებს, რომ ჩვენი თავის რეალიზება მოახდინოთ როგორც ღმერთებმა. და ღმერთი ჩვენგან ითხოვს ღვთაებრივ სიმართლეს და აი რამდენიმე ამონარიდია, რითაც დავასრულებ. ნახეთ, ეს არის მეორე კორინთელთა ეპისტოლე პავლე მოციქულის. ვინც ქრისტეშია, ახალი ქმნილებაა. ანუ ხდები ქრისტიანი იმას კი არ ნიშნავს, რომ კაი ადამიანი უნდა გავხდე, ან უკეთესი უნდა გავხდე, არამედ სხვა არსებად უნდა ვიცე. აი ეს ჩანსაც. ვინც ქრისტეშია, ახალი ქმნილებაა. ანუ ის კი არა ადამი რო შექმნა და ადამი შვილები ვართ, არამედ ახალი. ძველმა განმლო და აჰა ყოველივე ახალია. მეორე ამონარიდი, რომელიც ფათაშორის არის გამოყენებული. არა, ეს მე იქნება. მეორე ამონარიდი, ესეც პავლე მოციქულის ეპისტოლეა გალატელთა მიმართ. ქრისტე იესუის მიერ არცა წინა დაცოთილება რა შემძლებელ არს, არც წინა დაუცოთელობა. ეს არის გარეგანის ჯული. გარეგანის ჯულის აღსრულება არ არის პრინციპული. ამარა არის პრინციპული ქრისტიანობაში. ახალი დაბადებული, კლავ. ანუ ახალი არსება ხდები, ახალი არსება. ის ადამიანი არ ახარა, რომელსაც დედამ ქშობა ჩვენ, მშობლებმა ქშვეს ჩვენ და ვართ ადამიშვილები გენეტიკურად. როგორც იხდები ქრისტიანი, იწყება შენში ახალი ადამიანის შობა ჯერ ჩანასახის მდგომარეობაში, რომელიც უნდა რეალიზდეს და გადაიქცე ახალი დაბადებული, ნიშნავს ახალ ქმნილება. ასევე პავლე მოციქულის ეპისტოლე კოლოსელთა მიმართ, ძალიან საინტერესოა ეს. ნუეცროებით ერთმანეთს, რა იღა უკვე შემოიძარცვეთ ძველი კაცი, მისი ყოველი საქმითუ, მათ შორის მისი სიმართლით, და შეიმოსეთ ახალი, რომელიც განახლდება შემეცნებით მისი შემოქმედის ხატად, ანუ ღვთის შემეცნებით ფაქტიურად. სადაც არ არის, ნახე ჩამოთვლის მიწია რეალობებს, ბერძენი და იუდეველი, წინა დაცოთილობა თუ წინა დაუცოთილობა, ბარბაროსობა, სკვითობა, მონობა და თავისუფლება, ანუ ეთნოსური სახელმწიფოებრივი კუთვნილება, რელიგიური კუთვნილება, ნაციონალური კუთვნილება, სოციალური კუთვნილება, მონა და თავისუფალი. არაფერს აღარ ნიშნავს ეს პავლე ამბობს. არამედ ქრისტეა ყველაფერი და ყველაფერში. აი უკითხო მე, რომ როგორო კაცო ქრისტიანო არც წმინდა წერილშიო და არც წმინდა მამებიო არ წერენო არაფერსო სოციალურ უთანასწორობაზეო, მაშინ მონები არსებობდა, რევოლუციებზე არაფერს არ წერენო. ეს არ არის ქრისტიანობის თემა. ქრისტიანობა გეუბნება, რომ შენ შეიძლება იყო მონა და ცხონდე და შეიძლება იყო თავისუფალი და დაიღუპო. აი პილატე იყო მაგალითად თავისუფალი და დაიღუპა, იმიტომ რომ უარყო ქრისტე. და თქვათ ვიღაცა იქ იგივე ონისიმე წმინდა წერილში იყო მონა და გადარჩა, ქრისტეს მოწაფე გახდა, პავლეს მოწაფე იყო. გესმით, არაფერს აღარა აქვს მნიშვნელობა.
აღარაფერს. Sau atunci la sambă, sau să mama câte barde da. Feministul e muzrobat, iar are ars mama câte barde da câte bă. Ar amet eșnim, eș amis nicișna tarilob. Tisti nașe colani, tânăsor nivar. Da, ce un socialul tânăsor obas. Arabs araneri ars eronul, cotunile bas. Araneri principiul e nicișna dobara. Am tot creștinul bă am temes are cheba. Creștinul bă e cheba ras. Şen am dobare obașii, ram dobare obașii. Tschar Rauna găcete, toi mi-s atuiz, rom creștiani găcete, rom găcete așchali găbădu. Așa are arsi creștianul mi-s. Da, bolu amunari din, romelit scotășori sîse Mel Gibsonis filmșia rad glas are, sîse te zgâmă pe nebuli. Patășori Mel Gibsonis am filmis găge, bășeau zlebelia tuts mîndat zareli are ți cărgat. Ii guam răvi nuanci, romelit găcete bahome, am prazași, am cadrși, da tu săcare bă cărgat, are ți verga igi picrăcte. Ერთ-ერთი ადგილი არის ესეთი. ზოგიერთ თარგმანში არის, ზოგიერთ თარგმანში არ არის. ხო ორიგინალში ის ივრითულად არის, ხო და არამეულად, უფრო სწორედ არამეულად არის და ვერ გაიგებ და თარგმანები ხო არის სხვადასხვა ენებზე. ზოგიერთ თარგმანში არის გამოტანილი, ზოგში არა. აი ესეთი ადგილი, როცა ჯვარს ჯვარი მე აქვს უფალს და რამდენჯერ მე ხო წაიქცევა და იონე მოციქული რო სხვა ადგილიდან მოავლენინებს ღვთისმშობელს და რაღაც დერეფაში რო გარბის და ღვთისმშობელი რო ხედავს მაცხო და მასხოვე რო წაიქცევა გახსოვთ და ბავშვობის სცენა რო ახსენდება ღვთისმშობელს პატარა ბავშვობაში რო წაიქცა იესო და დედობრივი ინსტინქტით რო გარბის გარბის და მივა და უნდა რო რა უნდა ნუ დედის ტკივილით მივა და ნუ სუფალი რო მოტრიალდება და ანუ გეშებს და რა სიტყვებით ანუ გეშებს აი ამ სიტყვებს ეუბნება რაც არის გამოცხადებაში 21 თავში გამოცხადებაში წერია თქვა მჯდომარემან მას საყდარსაზე და ეს უკვე ქრისტე არის ესე იგი მამის მარჯვენი მჯდომარე აჰა ესერა ყოველსავე ახალ ყოფ და იქ არის უკვე სიტყვები რომ დედამისეულება აი ყველაფერს თავიდან ქმნი ამ ჯურით აი ამ ღვაწლით ესე არ უგეშებს დედა უგეშინია მე ყველაფერს თავიდან ქმნი და მათ შორის ჩვენ და მათ შორის ჩვენ სიმართლესაც. დასკვნა ესეთია. ჩვენი სიმართლე უნდა აღემატებოდეს ჩვენი კეთილშობილებიდან აღმოცენებულ სიმართლეს და ჩვენი სიმართლე და ქრისტეს სიმართლე უნდა იყოს იდენტური. ჩვენ ყოველდღე ვამბობთ, მამაო ჩვენო, იყავ ნება შენი, ღვთის ნების თანხმედი თუა ჩემი ნება, მაშინ ჩემი სიმართლეც ღვთის სიმართლის თანხმედი იქნება. ვერ ვამბობთ ეს იმის უნარი, რომ ჩვენი სიმართლე და ღვთის სიმართლე ყოველთვის unisonში იყოს ერთმანეთთან. კითხვა პასუხებია. საათი რომელია?